მოგესალმებით, მე გიორგი ნაზარაიო, პროფესიონალი მორბენალი და გადავწყვიტე გადავიღოთ ვიდეო, სადაც ხელოვნურ ინტელექტს დაუსვამ შეკითხვებს, თუ რა აინტერესებთ ყველაზე ხშირად დაამწყებ და მოყვარულ მორბენლებს. პირველი შეკითხვა ასეთია: როგორ დავიწყოთ სირბილი ნულიდან? რა არის პირველი ნაბიჯები მათთვის, ვისაც არასდროს ურბენია? თქვენ გჭირდებათ მხოლოდ და მხოლოდ ერთი წყვილი ბოტასი და ადგილი, სადაც უსაფრთხოდ სირბილს შეძლებთ. ასევე საქართველოში არის ძალიან ბევრი მორბენალთა კლუბი, რომელსაც შეგიძლიათ შეუერთდეთ და ირბინოთ მათთან ერთად. ერთ-ერთი კლუბის ლინკს ჩავაგდებ აღწერაში, სადაც შეგიძლიათ გადახვიდეთ და გაიგოთ რა დღეებში აქვთ მათ დაგეგმილი ვარჯიშები, რომელ საათზე. ძალიან ბევრი ადამიანი დარბის, ასევე ძალიან ბევრი დამწყები დარბის და შეგიძლიათ თქვენ შეუერთდეთ მათ. არ აქვს მნიშვნელობა თქვენ სტემპს არ იფიქროთ, რომ თქვენ ჩამორჩებით და ვერ დაეწევით მათ. იქ არიან ძალიან ბევრი დამწყები მორბენლები, რომლებიც ძალიან ნელად დარბიან, რომლებიც სირბილს და სიარულს ერთმანეთში ანაცვლებენ. მოკლედ მარტო არ დარჩებით, შეგიძლიათ თამამად მიხვიდეთ ამ ადამიანებთან და აუცილებლად გამონახავთ პარტნიორს, რომელიც თქვენთან ირბენს ძელი ამ დისტანციის განმავლობაში. შემდეგი შეკითხვა: როგორ შევინარჩუნოთ мотиваცია, როცა სირბილი გვიჭირს ან შედეგს ვერ ხედავთ? ასევე როგორ მოვერიოთ მე ვერ შევძლებ აზრებს? მოდით გეტყვით ჩემ გამოცდილებას. მე როცა სირბილი დავიწყე, დავისახე რაღაც მიზნები და ამ მიზნების ასრულებასთან ერთად ჩემი мотиваცია უფრო და უფრო მაღლა იწევდა. ამიტომ მგონია, რომ დაისახოთ მიზნები და თქვენი თავი გახადოთ თქვენი ყველაზე დიდი კონკურენტი. და თქვენ თავთან გამარჯვების შემდეგ მგონია, რომ შეუძლებელია мотиваცია დაკარგოთ. შეიძლება იყოს რაღაც დღეები, როცა თქვენ ძალიან უმოტივაციოდ იქნებით, მაგრამ არ შეშინდეთ. ეგეთი დღეები ყველას აქვს და ეგ ძალიან ნორმალურია. მე მაგალითად ხანდახან უბრალოდ ლოგინიდან დგომაც კი არ მინდა ხოლმე და შეიძლება მთელი დღე ლოგინში ვიწვე და რაღაც სერიალებს ვხორო. რაც შეეხება მე ვერ შევძლებ აზრებს. შენ ვინც ამას ფიქრობ, დამიჯერე შეუძლებელი არაფერი არ არის. თავია მონდომება, დისციპლინა და შენ შეგიძლია დღესვე ადგე, ივარჯიშო და რაღაც დროის შემდეგ დედამიწასაც კიწრე და არტყა სირბილით. წურვაშიც ივარჯიშე ოღონდ. შემდეგი შეკითხვა გვაქვს ასეთი: რამდენად ხშირად უნდა ირბინოს დამწყებმა კვირაში? ოკეი. კვირაში 3 დღე. თუ თქვენ არასდროს არ გირბენიათ, კვირაში 3 დღე გამონახეთ და ირბინეთ მაგალითად 5 კილომეტრი. ოღონდ 5 კილომეტრი მთლად ისე შეიძლება ვერ ირბინოთ, რომ არ გაჩერდით. ამიტომ შეგიძლიათ სიარულები ჩართოთ, როცა ძალიან დაიღლებით, იაროთ, ირბინოთ, იაროთ, ირბინოთ და ასე 5 კილომეტრი შეასრულოთ. ეს იდეალური იქნება საწყისისთვის და რაღაც დროის შემდეგ თქვენ თვითონ მიხვდებით, რომ უფრო მეტი შეგიძლიათ. ამიტომ არ შეგეშინდეთ და ეგ უფრო მეტიც ირბინით. კიდე ასეთი შეკითხვა გვაქვს: რა ტიპის ფეხსაცმელი ავირჩიოთ სირბილისთვის? რამდენად მნიშვნელოვანია სწორი ფეხსაცმელი? ისეთ რეალობაში ვცხოვრობთ, რომ თითქმის ყველა ბრენდი უშვებს ძალიან კარგ ფეხსაცმელს. აქედან გამომდინარე, თქვენ არ გჭირდებათ რაღაც 300 და 400 დოლარიანი ფეხსაცმელი. თქვენ უბრალოდ შეგიძლიათ თქვენ თვითონ ისეთ ბრენდებს, რომლებსაც მრავალწლიანი გამოცდილება აქვს, აი დაგუგლოთ ნებისმიერი ბრენდი, Nike, Adidas იქნება, Brooks იქნება, თუ აი ნებისმიერი ბრენდი, რომელიც იცით, რომ მრავალწლიანი გამოცდილება აქვს ბაზარზე ყოფნის. გადახვიდეთ ამ ბრენდების საიტებზე და ნახოთ ბოტასები, რომლებიც ვიზუალურად მოგეწონებათ. შემდეგ მიხვიდეთ მაღაზიაში, თუ რა თქმა უნდა ის საქართველოში შესაძლებელია. მაინც ისეთი ფეხსაცმელი შეგიძლიათ აარჩიოთ, რომელიც საქართველოში ხელმისაწვდომია. უბრალოდ ჩაიცვათ, გატესტოთ, რამდენად კომფორტული იქნება თქვენთვის ფეხზე, თუნდაც გაიაროთ, თუნდაც მაღაზიაში გაიძუნძულოთ. თუ ეს ფეხსაცმელი კომფორტული იქნება, თქვენ შეგიძლიათ შეიძინოთ ეს ფეხსაცმელი და დაიწყოთ ვარჯიში. და გადავიდეთ შემდეგ შეკითხვაზე. გარდა ფეხსაცმლისა, რა სხვა აღჭურვილობა აუცილებელი დამწყებისთვის? დამწყებისთვის ალბათ ტელეფონით საკმარისია რა. არის ასეთი აპლიკაცია, რომელსაც ქვია Strava, რომლის ლინკსაც აღწერაში ჩავაგდებ. შეგიძლიათ ჩაიწეროთ ეს აპლიკაცია და ეს აპლიკაცია გაგიზომავთ დისტანციას, თუ რა დისტანციას დარბიხართ. და ასევე აი წელზე შემოსახავი ჩანთა, რომელიც ჩემ წინა ვიდეოში განახეთ, თუ არ გინახავთ ჩემი წინა ვიდეოს ნახეთ და მაგ ჩანთასაც ნახავთ როგორი არის და ტელეფონს ჩაიდებთ მაგ ჩანთაში, ჩართავთ თქვენს აპლიკაციას და გაგიზომავთ დისტანციას. ანუ უკეთესი ვერსია არის საათი, აი ჩემი საათი, რომელიც დისტანციას ზომავს და ასევე იმ აპლიკაციასთან Strava-სთან არის დაკავშირებული და ჩემი ნარბენი ეგრევე Strava-ზე გადადის და იქაც ვხედავ. მაგრამ ეს საათი ცოტა ძვირია და სანამ საათს იყიდით, ჯობია ტელეფონით დაიწყოთ რა. მაგრამ თუ თქვენ მოგინდებათ საათის ყიდვა, არის საქართველოში საიტი, რომელიც მეორად საათებს ყიდის და შეგიძლიათ მეორადი საათი იყიდოთ და მაგ საათით დაიწყოთ ვარჯიში. მაგალითად, მომდენიმე გამორჩეულ ბრენდს გეტყვით. ერთი იყოს Garmin-ი, რომელიც ძალიან კარგად ზომავს, ძალიან კარგი GPS-ი აქვს, არის კიდე Coros-ი, რომელიც მე მიკეთია და არის კიდე ჩინური ბრენდები, რომლებიც ასევე ზომავენ დისტანციებს და სრულად საკმარისი იქნება დამწყები მორბენისთვის. ასეთია შემდეგი შეკითხვა: რა არის სწორი სირბილის ტექნიკა დამწყებებისთვის? რა შეცდომებს უშვებთ ყველაზე ხშირად? ყველაზე ხშირად უშვებთ იმ შეცდომებს, რომ უჯერებთ ვიღაც პროფესორ მორბენლებს, რომლებიც გეუბნებათ, რომ სწორი ტექნიკა არის ზმა მუხლის მაღლა აწევა, ხელები სწორად ქნევა და რაღაც ვიდეოს უყურებთ, რომ ვიღაცები ასე დარბიან, წელში გამართულები რაღაცა იდეალური ტექნიკით აზაბულები, რომ რაღაც არ გაეპაროთ და კარგი ვიდეო გადაიღო. და მოკლედ მეგობრებო, სწორი ტექნიკა არ არსებობს.
ჩემ პირველ ვიდეოში ვისაუბრე რაღაცები. უბრალოდ მოეშვით და ის სიამოვნეთ. არ აქვს მნიშვნელობა როგორ ირბენთ, ქუსლებით ირბენთ, ხელებით ირბენთ, უბრალოდ იკოტრიალებთ. აი, მართლა არ აქვს მნიშვნელობა არაფერს. თავია თქვენ იყოთ კომფორტულად. ერთადერთი რამე რაც შემიძლია გირჩიოთ, თქვენ თავს დააკვირდით, თქვენს ხელს მოусმინეთ და ისე ირბინეთ, რამდენადაც სიამოვნებას მიიღებთ რა. ძალიან ნელა სირბილით, აი ეგეთი ადამიანიც არიან, რომ იმდენად ნელად ძუნწლობენ, რომ ადამიანები გვერდზე სიარულით ასრებენ, მაგრამ ეგეც კი ძალიან დიდ შედეგს მოგცემთ. უბრალოდ დანარჩენი ყველა აზრი დაბლოკეთ. ასევე ასეთი შეკითხვა აქვს, რამდენად მნიშვნელოვანია წყლის მიღება სირბილის დროს და მის შემდეგ. უგს ყურია დალიეთ. ესეც ასე. სირბილის შემდეგაც დალიეთ. აი, ვიღაცებმა რო იციან ხოლმე. სირბილის დროს წყალი ეგრევე არ დალიო, ძმა, შეიძლება გულმა დაგარტყას და რაღაცები. აი, კიდეთ რა, მაგათ მოусმეთ, მაგათი რა. გადაკარით რამდენსაც შეძლებთ, იმდენი დალიეთ. მაგაზე დიდი кайფი არ არსებობს თან რა. აი, მაგერა რო გწყურია რაღაც 1-10 კილომეტრი ჯიბეში გიდეს და აი, გემრიელ წყაროს ვნახავ, ეხა შენ უნდა დაადგე და ელოდო, რომ ვიღაც კაცს მაგითხავ, რომ ეგრევე წყლის დალება არ შეიძლება. მიდი და დალიე რა. როცა გწყურია დალიეთ. всё. ესაა და ეს. სულ ეს არის. ძალიან დიდი მადლობა რომ მიყურეთ. მართლა ძალიან დიდი მადლობა. ასევე ძალიან მადლიერი ვიქნები თუ ჩემს არხს გამოიწერთ. თუ იმ კითხვაზე პასუხი ვერ გაგეცით, რაც თქვენ ძალიან გაინტერესებთ, დაწერეთ კომენტარებში და შემდეგ ვიდეოში აუცილებლად გიპასუხებთ. მადლობა და მადლობა. Ciao ciao.